გაურ ჯოთ მეგობრებო მე ვარ ზალ წერეთ ერთად თქვენ უყურებთ ზარც მოსალმება ცოტა არა ემოციური გამოგვივიდა იმიტომ რომ ჯერ კიდე მძინავს დიახ ძინავს გუდაურში ვართ თუ ვერ მიხვდით აქამდე შორს ვერ წავედით ჯერჯერობით ვერ და თუმცა ყველაფერი იქნება ამავე ბლოგში იქნება ყველაფერი დიდი ხანია რაც არ გამომჩენებულოთ YouTube სივრცეში და ამისთვის რა ხმებია შენი სახლი ცხოვრობს მეგონი ცალკე ცხოვრობთ ხოლმე მოკლედ დიდი ხანი არ გამოჩენილ ვართ ბევრი მიზეზი მქონდა ამისა ნელ-ნელა ამას მოგიყვებით ვლოგში ეხა კიდე რაც უნდა გავაკეთოთ პირველი უნდა ავიღოთ ჩვენი სათხილამურო ბათინკები ჩავიდეთ და ვლავიღოთ ხილამურები და გავგაზოთ სასრიალო ტრასებზე იმიტომ რომ უკვე აცუკლი 6 წუთი 6 წუთი კიდე საბაგიროები ირთვება და ამ დღეს უნდა გავაწურინოთ ბოლომდე ერთის მიშლების ეკლავა უფასო Aber es ist der Hubus. So geht's jetzt. Schwarz ist auch ein Liner, ne? Intuition ist beim Unser jetzt halt der Ur-Prokria. Der ist die Touris. Pro liner. ჯერჯერობით ერთხელ ვისკიტული ამიცი და თითქოს ნორმ, მაგრამ ეს არ მომისწია ისე როგორც საჭიროა და ზოგან ადგილებში ვთქეს, იმიტომ რომ თაში ცალკე სიხისტის ისა აქვს ენა ამას, ცალკან გავზარდი სიხისტე იდეაში რა შეიძლება და არ ვიცი, მაგრამ ხო გავზარდი. და ეხა ამით უნდა ვიცხოვრო ალბათ და ვისრიო. ამ ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი უბედური შემთხვევა დატრიალდა ჩემს ირგვლივ. უბედური შემთხვევა რა, ანუ ხალხი წაიქცა და ამ ფეხი მოიტეხეს, ამ ფეხი დაიზიანეს და ასე შემდეგ. გასახურებელი რანები უკვე დავასრულეთ, ასე თუ ისე თან მოვიკლვიეთ. იქითაც რასაც ვიცი, მაგრამ აქეთაც გადმოვედით, მაგრამ კიდე იქით გადავედით შორს ატრა პორტული, რაც ყველაფერი ნახეთ და ასე თუ ისე შეგვექნა უკვე წარმოდგენა თუ სად შეიძლება სრიალი, ასე რომ თქვა, სად გაგვისწორდება უფრო სრიალი. თუმცა ეხა ერთი ადგილის დაწახავი, აქეთკენ მივარ ზევით ბიდარის კონკურს რასაც ეძახია. იქით გადავალთ შეგვიდოთ წესით და რიგით კაიფან არა ესენი ძალიან ასწორებსა ეს ჩაღრმავება ლეიფუ მონაკვეთებია ძალიან ყვარ გამოვარო ხა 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 ხა
Wicker. Როგორი ასოციდან ასე გაჭრას? ფეხები ესე მიდიან. ზოდია, რო ასოცი გაქვთ რა კიდა ენ. Это сериали. Какая мара. Сериали с меня картоба упро гая. А всё равно вдивар така white revisiske. Цили амзура. Чуэни накребис ყველაზე წარმატებული წერი ჩოპიკა ტინშერყეული, რომელიც ჩამოვიდა და კარჩე სათხილამურო კარიერა დაასრულა და რა დაასრულა. ცეკვავენ ვარსკვლავებში უნდა გავა. მაგისტვის ისე მაგიტო პრო ვარ ამ სპორტში რომ გავხდეთ ცნობილი და მე გამოვიდა სპორტში. Show me your moves. Twegoni adros realis gamoiqavi kho amosuli ara ade ai magidaze ro shevardebit safegutso samkaroshi kavchi kar gamoa da qela khas moiqet vobshe sana var gakqria ra kedan madvich So, სახში ვართ. და ჟუბანაობაც მოვასწრე. ანუ ზეგუნა ეხლა ამას ვაპარაკებთ. არა, და მე თქვენ გელაპარაკეთ. მოკლედ, ცოტა ხანი მოვედით, ვიბანავეთ, მოვისვენეთ, ეხლა უნდა ვჭამოთ აგ ქალი კუხნაში არის უკვე ამზადებს და თავისთვის რაღაც საჭმელებს. აქ გვაქვს კიდე ძალიან საინტერესო. ლობიანი, რომელიც ვერ ვჭამეთ რესტორანში და წამოვაგებინეთ შიგნით. შიგნით რა იყო და სახში? ჰა? ეკონომიკა ისე დღეს შეარო დამძრეულ კარჩე. ეს ლობიანი ახლა 5 დღეზე უნდა გვეყოს რამენაია, სვანეშიც მიგვაქვს ხო? ოფიციალურად მადლობა გვიშალოთ. აუ, თქვი შემთხვევით სადაც მივდივარ. კაი ნიჩიო, არა უშ. მე ვერ ეხა ცოტა ხანი აქ დავისვენებს და 9 საათისკენ აქ მაგარი ამბები იწევა, არ გეტყვით რა ამბები და ნახავთ თქვენით მე.